შემოიჭრეს დილის თორმის 2 საათის მერე დადიოდა საპატრულო ყოველთვის, მაგრამ ეჭვინო მიიტანა, ამიტომ ჩამოვედით ქვევით ყველა დევნილები და 6 საათზე მოგვადგა მთელი მილიციის კოლონა და 7 საათწუთები იყო თუ 6 იყო, არ ვიცი, მოვიდა მთელი ჩვენი სამინისტრო. ჩვენ ხას რადგან ისინი იყვნენ ძალიან ბევრინა, ჩვენ ვიყავით ცოტანი, ამ პოლიციას დაუთმეთ გზა, შემოყარით ტაში და ტაშით გავაცილეთ, შევიდნენ ჩვენს კორპუსში, ჩვენ მივედით ტოლუჩა გასახლების სამინისტროსთან და წარმომადგენელებთან და შევეკითხეთ, რატომ მოგვიყვანეთ ეს ხალხი, რატომ თვითონ არ მოხვედით, მე თქვენ დაკმირდით ჩაკო მეუნება და კიდეც მოვედი და მოვიტანე სიები, შემეკითხა გვარი, უპასუხე და მეუბნება, მე არ მინდა ამ ხალხში შეგარცხვინო და გითხრა რომ შენ თანხა აღებული გაქვს, მე შენ ცალკე დაგელაპარაკები. როდესაც გამიყვანა ცალკე, მაძლევს 2001 წელში გადაცვალებული ძმის აი გარდაცვალების საბუთი და მაძლევს რომ 2004 წელში მიცვალებულმა აიღო 7000. მე ვთხოვ ჩემს თავრობას, ბატონ პრეზიდენტს, ქალაქის მერს, სუ ყველას, რომ მე დამიბრუნონ ჩემი კუთვნილი 7000, რომელიც შემაძმა მაიღო და გადასცეს მის ამ ობოს. არ გადაცემის შემთხვევაში მე ამ საქმეს გავასაჩივრე. ხდება დევნილთა დევნა, მიერეკებიან როგორც ცხოველები, სად მიერეკებიან თვითონ დარიციან, მაგრამ მე პირადად არც ასასვლელი მაქვს, არც სახლი მაქვს, არც კარი მაქვს, ამიტომ დავჯდები ქუჩაში და გავათემ. საიდან შევიდი? ბატონო. ბატონო. ხა? ბატონო, ესე და რა თქმა უნდა. ხა? ამე ძბაძო. სპეცназе შემოგვისიეს 7 საათზე. ერთი კვირის წინ გვეუბნებოდნენ, რომ დაუნდა დაცალოთ ეს კორპუსი აუცილებლად. ხო, მე მთელი ღამე წელ გავატკენეთ ქუჩაში, ნამდვილად მაგას არ მოველოდ. მე ვეკითხებოდი თან ის სად უნდა გადავეყვანეთ, ის პასუხიც ვერ მივიღეთ, ვერანაირად. ერთი კვირა ვეხვეწებით სამინისტროს, სად უნდა დაგვაკმაყოფილოთ, საერთოდ ხმას არ გვცემდნენ. მოვიდნენ დღეს და გვეუბნებიან სამეგრელოს რეგიონში სოფელი ფოცხო, ფოცხვათო, არ ვიცი ზუსტად, არ ვიცი, აი განაპირა სოფელია ენგურჰესი რო არის იმის ახლოს სადღაცას, მე მგონი რუსების ნასახლარი კორპუსი მის სამხედროების ჯარების სასახლებას მთავაზობენ განაპირა მიყრუებულ მიგდებულ სოფელში. არც სკოლა არის, არც წყალი არის, არც ელემენტარული ჰიგიენური პირობები, არაფერი რო არ არსებობს საერთოდ. ცხოველები ჩაკვრიდნენ და დაკტოვებდნენ იქ, როგორც აი პირველ ყოფილები რო იყვნენ ისეთ პირობებში. ერთი სიტყვით, აი დაუსრებლად ვიცი ახლა როგორც არის, როგორც ყველა დასახლებაში მომხდარ დევნილებთან მიმართება, ხას რა ხდება და გასახლება ძალი სად წაიღებს, სად განთავსება, არ ვიცი. მე ვერ სად ვერწავალ, იმიტომ რომ არ სად არ ამ თავში საფარი და იქ ნამდვილად არა ადამიანურ პირობებში ნამდვილად ვერ ვიცხოვრებ მე იქ აი რეგიონში. აი ეს ინტერესო.